როგორც იქნა საქართველოს იუსტიციის სამინისტრომ შესთავაზა მიშას გადაყვანა ვივამეთში, ხო? სადაც მას უნდა ჩაუტარდეს კვლევა და არ უნდა მოთავხდეს სტაციონარში. ესეთი ამბავი იყო. ეხლა ნახოთ ნაგლი ჩიტი ბოროტი თავისი მელკი ჩიტის ქვეჩიტის მეშვეობით რა პირობას ულტიმატუმს გვიყენებს ქართველ ხალხს. ვიდან ჩემი ჯანმრთელობის მდგომარეობა უკიდურესად დასუსტებულია და ფიქრობ შეუთავსებელია საცოცხლო მაჩვენებლებთან. თანახმავარ კლინიკა ვივამედიში გადასვლაზე გამოკვლევებისთვის, გადაუდებელი სამედიცინო მომსახურებისთვის და მკურნალობისთვის შემდეგი პირობებით. მუდმივი დაშვება კონდეთ ჩემი ოჯახის წევრებს, ჩემს პირად ეკიპს ნიკა ყიფშიძეს და ასევე ალტერნატიული ექსპერტიზის წევრებს ცენტრი ემპათიადან, რაც კანონით განსაზღვრულია და რაზეც აქამდე უკანონოდ მეძლეოდა უარი. მეორე, სამუშაო საათებში დაშვება კონდეთ კანონით განსაზღვრულ პირებს, ადვოკატებს და პარლამენტის წევრებს. მესამე, ყოველ გამოკვლევაში, დიაგნოსტიკაში, დანიშნულების დადგენაში და ასევე მკურნალობის შემდგომი ეტაპების თუ გამოჯამრთელების ფაქტის განსაზღვრა მოხდეს პარიტეტულ საფუძველზე შექმნილი შემადგენლობით, ცენტრი ემპათიის ჩართულობით და მათი თანხმობის შემთხვევაში სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრების მონაწილეობით, გულისხმობ სახალხო დამცველის კონსილიუმის წევრების თანხმობას. მეოთხე, როგორც კი აღნიშნულ საკითხებზე მივიღე პასუხს, მზადვარ დაუყოვნებლივ გადავიდე ვივამედიში. მეხუთე, გთხოვთ აღნიშნულ საკითხებზე გადაწყვეტილება მიიღოთ ჩემი ოჯახის წევრებისა და ადვოკატების ჩართულობით. მეგობრებო, მე არ მისაუბრე ამ თემაზე, არ ვაწუხებ, იმათ ძალიან ბევრი საქმეა, ადამიანებს რომლებიც მუშაობენ პარლამენტში, ხელისუფლებაში, მათ ვიცნობ მეგობრობ ზოგიერთ მათგანთან. მე უბრალოდ ეხა პირდაპირ ჩემს აზრს ვიტყვი, რომ არ უნდა გადაიყვანოთ აი ესეთი ადამიანი არსად, რა. არ შეიძლება უბრალოდ. ამის ნაგლი დედავატი. მოდი მე ვერ დაგეთანხმები. არა, მე ჩემს ვიტყვი. ეხა ვივამედში გადავიდეს. არა, არ გადადის, არა, კაცო, თანხმობას არ აძლევს. თანხმობის გარეშე. ამ პირობების გარეშე არ გადადის. თანხმობის გარეშე არ გადავა, თორე ვიმოქმედ გადაიყვანონ, მაგრამ გადაიყვანონ. არა, ხვდები რა ხდება. ეგენი ვერ დაძრავენ, აგის თანხმობის გარეშე. რეალობა რა არის და როგორია რა? ამაზე მოდი მთელი ქვეყანა უნდა შევთანხმდეთ რა. რაღაცები არ არის იმით ჩალით დაფარული და მე კიდე ერთხელ ვამბობ, რომ ყოველი სააკაშვილის განცხადება წამების შესახებ ყოველი მისი ნათქვამის სიტყვა არის შეურაცხყოფა იმ ნაწამები ბიჭებისადმი, ვინც მისი მართლა არა ადამიანური რეჟიმი და რეპრესიული აპარატი გამოიარა. აგერ შალვა მიწის და გვერდით უყურებ და იმ ხალხს რა. ყოველი მისი სიტყვა წამებაზე და ამ ნაძირალა ჭიპიტონასი რა კიდე. მაგრამ ჩვენ გვინდა რომ ზუსტად სააკაშვილს არ მიუცეთ იმის საშუალება, ესეც უნდა იყოს ალბათ სტრატეგიის ნაწილი, რომ კიდე იმანიპულირებს რაღაცეებით რა. თორე სააკაშვილს როგორც უნდა მოექცეს ყველების რა ქვია სისტემა, ყველა ადამიანმა გულის სიღრმეში იცის რა. რა სიმსახურე, ეხა სადაც არის, არის 60-ში, კაცო. გულის სიღრმეში ყველამ ვიცით ეგ რა სიმსახურეა. არა, აქ კონკრეტული საკითხია რა. ეს ბოროტი ჩიტი უკენებს საქართველოს. რაზა ორსულ კალებს წემდნენ და ისე მე ისეთი ისტორიები ვიცი. პროსტა აღარ შეიძლება. ულტიმატუმს აყენებს, რომ აი ესეთ სიგიჟეები თუ იქ ემპათიაც არ ჩაერთო, ის არ ჩაერთო, ის არ ჩამოერთო, ჩემი ნათესავები ის რიგი არ დადგა. შე ესეთი თუ დეპრესიაშია და თუ ხდება ეს ბოროტი ჩიტი, მეორე ხალხი არ შეიძლება რომ ირეოდეს მასთან, იმიტომ რომ სტრესი იწვევს. შალვა, მადლობის მაგიერები არიან, ხო იცი? არა, არ უნდა გავიცი რატო არიან მადლობის მაგიერები. რატო არიან მადლობის მაგიერები? ყოველი ქართველი გამულელი რო არ აფურთხებთ ამათ, ხო? აი მაღაზე რა, რაც უფრო მეც შეადებინებ, უფრო ღრმად უნდაო რა. მეგონო საერთოდ არც ერთი მოთხოვნა არ უნდა დაგამეკცეს. ნული სხვაგან შეადებინებზე. ნული მიშას ულტიმატუმზე რეაგირება, იმიტომ რომ ხა ამ ულტიმატუმს მე შეიძლება მოითხოვოს, რომ ხა მე მინდა რა ნაშები. აი ეს ჩატრეთო. აი მაგ ხუთ პუნქტიაში მეექვსე რო. მეექვსე ქვე პუნქტია. უი უი ხო. ლოგიკას ვერ მიყვებოდა, მაგრამ თქვენს ლოგიკას ვერ. გველეშაპი. გველეშაპი ხო ითხოვდა? გამანაშები თუ ისე? 9 ასული და 9 ძე. ძეები არ მინდა ასულები მომიყვანა. ნაშები მინდა. აი პროსტა ეგრე. მე 6-ზე მოთხოვნა რა, აი
ნაშები პალატა და რატო მედდის სექსუალურ ზმანზე და ეხა ნახე წარმოიდგინე თორე მე ძმა უკვდები მაშინ ვარ სვაცხა არა იმიტომ რომ სულ კაცების გარემოცვაში ვარ ნაშების გარეშე არა კაცების გარემოზე ნაშებს ვერიტყვიან მაგრამ რეალურად შეუძლია თქვა რომ სულ კაცები სანდომიანი ქალები სულ კაცების გარემოცვაში ვარ სანდომიანი აქედან თავარი რომ იწებს თეადეიშვილი რომ უნდა გალიდა რა კაცა თან კასტინგი უნდა ჩატარდეს რომ ყველა კი არ შეიძლება ო აბა რა ინსტაგრამზე არჩიოს მიშა ხო საერთოდ მისვის არა არა ეგ გასაგებია დავწიდეთ მაგრამ არა არ შეიძლება არა ნული ნული თქო ანუ ეს როგორი რაღაცაა რომ ეს არის კეთილი ნება ხო იმიტომ რომ ეს არის გარდაუვალი აუცილებლობა ანუ ეს არის კეთილი ნება რომ აჰა წამოდი კაი ჯარდაბას ჩაიტარე კვლევა გავიგებ პასუხებს დაბრუნდი უკან ანუ თუ არ ძგინდა და ჯარდაბამდე გზა ქონია რა ეხა თუ ამბობ რომ მე ისე ცუდად ვარ რომ წუთი წუძე შეიძლება დავიბრიდო. გეუნება წამოდი გამოვიკვლე. ბიჭო, ეს ამბობს რომ საქართველოსთვის ხდებიო. აღარ არის. წამოდი გამოვიკვლე. ეულებრივ ადამიანზე კი არა, წამებული მირზე ლაპარაკი. ათესამი ტრალივალი იგი იური. რაღაც ლეპდენსი მექნება მე იქ და სტრიპტიზიორი მიცეკვებს მუხლებზე ეგრე სადაა? დედა წვატირე, მატლა. შენი დაგლი დედა ვატირე. ხალხი ეხლა. ქვერა ისინი ხართ, რა ქვია. ხალხი მაგის ციხეში ყდებოდა, ლპებოდნენ ბიჭები რა, ლპებოდნენ. აბა დავიწყო ახი სამოდის მარკსაზე დავალ თუ აბა ციროზის დასკვნით სტადიაზე უშვებდნენ ციხიდან ციროზის დასკვნით სტადიაზე რომ ციხეში არ დაფიქსირებულიყო გარდაცვლილი სტატისტიკაში